Ahora voy a dejar a Tzvelo. Me Tzvelo ahora va. Para Kiev, ¿qué no va a tener? Sima. ¿Qué era Sima en Kiev? Sima, ¿qué era Sima? ¿Cómo era que tú no va a tener Sima en un guito atrás? Και δεν έχουμε αρμύρ. Manamda çaydı. Logor manamda kaç adlıram da. Logor saat ya gene. Adlı sıra bina. Logor kaç iki dan tütrün abi de liye başı da gafrin. Ezi yakar gaks. Ya, ya, onu nasıl olsun? Şere git. Çok kalırım dağıt kıtkası kuş. Ra. Ra da çiğe türeşi gamım zavre bak. Da başka türe fasulye pides. Rısı fas. Bu çağır. Ha. Ertat şu an değil. Hay sultalar. Bu kadar. Kamak sen. Ha. Eskeni kaytarır. Öyle mi dedin? Ha ha. Öf, Rogor dalt veriyor. Sara, bu böyle yarışır. Ben zaman. Ha. Ha? Hayır, dedim ama şöyle bir salgı gidiyorum. Yarın da vereyim. Ha, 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 ha. Beni yakarıp her yakarmak sus. Bakanı göresin. Yersi yüzü tıkoğuna maksum et koyan tanrı. Ra ra gidiyor. Ez şarlı izgiyle bir şey gari yukarı konuyor. Sayık kriyaturası verdim prenebi tuk alt. Verdim prenebi? Ha. Romeli periz güne baktı. Ne bismi yeri göz. Ya arıç yerim konuyor. Kim akıramız verdim preni rad gine bakanı sima? Ne kalsın mi?
ადლერში 9-ზე უნდა ვიყო. აა ლიეპასა. ხო, ასე რომ 4 საათი კიდე მაქვს დრო. ხო, გადაგიმალოთ და როგორც ყველგან ჭიათურაში ხამხამობით ძინავ. რაზანეთ კაცო იქნება ვინმე იქ პასუხისგებელი როგორც. დაკი, აუცილებლად იქნება. პასუხისგებელი. ბოდიში შეწუს. მაგრამ აი პასუხისგებელ მორიგესთან რომ შეხვალთ, მე მგონი წმება უპასუხობა უხერხული იქნება. ერთი წუთით. აი აგერ შეხედეთ ამას. თქვენი საათის არ იყოს. ჩამრთველი არ უნდა თავისით მუშაოს. გამორჩეთ ის და თავის. მე წრედი ვიღუნებს თუ. ხო, როგორ დავწერი ერთ? სად უნდა ყოფილიყარი და სად მოხდი? კარგია, მოსაკლაი ვარ. კარგი, გრას. გას მოიწენია. მაგისტანები ხდება შე. მაგრამ ბატონო სიმა, კარგი საათი ნომელია. რვის 20 წუთია. რვის 20 წუთია. ესე იგი ახლა ჩვენ. კარგი, აი კარგად. მოიცეცოს. უი, რომელი თომონკალი რა არის? აგერ კიდე. უნდა გავიხადოთ, ბატონო სიმა. საიდან მაინც გასწავს საოცარია? რა არის ეს? ესა რა უყვარდით? თუ გინდა ხინწმენდაში მიგიყვან ტკბილო. არ ვინდა ბატონო არა. ახალს ვიყიდი ახალს. ახალს როგორი პედიკას? 10-ზე იღება ეს უნივერმა. ახლა ვიცი არ გინდებოდა ბატონო გერესიმე, მაგრამ დამიგდე ყური რა გითხრა. მაგპიჯაკ შარულით ჩემო. თქვენი ამბავი რომ ვიცი, შორს ვერ წახვალ შენე. კარგი ძაგას, კარგი. ზრდილობიანად მელაბარაგე. მე შენება? არა მე. ბოდიში, მაგრამ შენე უზრდელობით კი არ მეხსენებია. აბა, ისე აკლიმატიზაციისათვის. მე რაც მთავარი აქ უნივერმაღში, თქვენ საკადრისაც ვერაფერს ვიშოვით. ახლა ხელად გეტყობა, მზატარსაც მელისთვის დაბადებული რომ არ ახა. ეს სიტყვით, ბატონო სიმა, ქიმწმენდის გარდა მე სხვა გზას ვერ ვხედავ და იმის გახსნა გაგებამდე 2 საათი ნახევარია. და აგერ ყურის ძირში სასადილო ერთი ადრეული შეიძლება იყოს გადა. არა, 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 ვიცი, რა შეიძლება იყოს. არა, ბატონო. ერთი 5-10. ნიეთ. კარგი ბატონო. კარგი, მაშინ თქვენ ბრძანეთ რა ვქნათ და აგერ ჩემი კისერი. ა თქვენ ცოლშვილიანი ხართ ბატონო სიმა? რა თქმა უნდა. ბარაკალა, კარგია. ძალიან კარგი. უი, აფასი ჟებია, სულ არ გაიწმინდა. სხვათა შორის, მაგაზე გამახსენდა დაიარება მოსაზრება ვითომ ბრინჯაოს ხანაში ქმარი რომ უკუდებოდა ცოლსაც მიაყოლებდნენ ზე. არ უნდა იყოს მე მგონი ცუდი წეს. უნდა და არ უნდა და უფრო გაგიფრთხილდებოდა ცოლი. შენ ხარ ჩემი ბატონი მოგივლი და შეგინახავდა. აბა ახლა ჩვენს დროში რომ შეიკლავს ზოგმარს, ზოგი ცოლი, ზოგმა შეიძლება პანაშვიდზე ხელზე და წაგვაცო. ვინ ვის? მე პანაშვიდემ ცოლს, რა თქმა უნდა. მოიდა შენის. რამ გაგახსენა კაცო? ო, ვალო, აბა აკეთ. ეს მოვაცილე ინცერტი. აა, გამიმართეს.
გიმარჯოს. შეხედავს გიმარჯოს. თქვენ ალბათ ძალიან გაწვალებთ, სოლი არა? სოლი. უცხოს შილოვანა. კი, დაცმ ხოლია. სხვათა შორის გრიშას და ვასიკოს უცხოს შილოები არიან. გასაბრო, ვინო ხრებია მაგერი? ძნებია ჩემი ვერა. გასაბრო. მე შალვა მქვია, შალვა. გაგოთელო. შალვა. ო, სიმა. გერასიმე. ა, გერასიმე. სპორტი თუ გიმართება და გერასიმე. ა? კი, როგორ არა? მიყვარს, საჭიროა სპორტი. კრივში ერთი ძლიერ ცივი წესი ბატონო გერასიმე. რაი, რა თუ მეტყვით რომელი? წარმი რომ უსკდა. აა, რაღაც ეგრეთ წესი. რომელი და გამარჯვებულს რომ უთლიან მოგებას ის? აბა როგორც? როგორ და გოხტარ გასა. აი ხო უკვე. ერთხელ, ერთხელ შევესწარი ჩემს ცოცხლეში სწორ გადაწყვეტილი. აი, გამოვიდა რინგზე ორი კაცი, ჩემო ბატონო. გამოწყობილები ისე როგორც მათი წესი და რიგია და ჯერ ერთმანეთს დასწეს, მერე კი ერთმა დაჯაბნა და ურტყა, მაგრამ რა ურტყა, კაცო, თურქის ბარაბანს არ მოხვედრია იმდენ. მაგრამ მერემ საჯმა იმ დასიებულ სხვირპირ და სისხლიანებულს რომ აუწია ხელი ზე გამარჯვება რომ მიაკუთნა ათდასწენა დარბაში, მაგრამ რა ატდა კაცო. მაგრამ მე თუ მკითხავ, ძალიანაც სწორი გადაწყვეტილება იყო ეს. როგორი, როგორ? კაცო, რა როგორ, როგორ, აბა, თან უნდა გირწყანდა, თან უნდა წააგო, კაცო. არა, არა. როგორი საქმე ახლა? წარმოიდგინე, შენ ვიღაცამ სულ სხვირპირში უნდა გირწყას და ბროლის თასიც იმას მიანიჭო. არა, კაცო, მე აკეთურის მომხრევა. უნდა შეიცვალოს. უნდა შეიცვალოს კრივში ეს წესი. აბა, მიმიფტი, მიფტი შენ ძინი. ახლა ჩვენს აი ასეთ უცნაურ ვითარებაში შეხვედრას გამოვარჩიეთ ისეთ ადლერ დაჭია თუ რა. სამნაყოფილი ხადებს ადა. არინანეს, არინანეს. აჰმასაგარა. ვისით, ვისით. ასე, ხო, იმას მოგახსენებდი. ჩვენ სამ ძმა კეჟერაძეს სამი ერთი და გაგვაჩნია. სამ ძმა კეჟერაძეს ერთი და გაგვაჩნია და დიშვილებიც ყავს ნაცოცხლოს ღმერთმა ორი მშვენიერი წესიერი ბავშვია. მაგრამ მესამე კი მტრისას მსგავსი ახირებული მე ეკრანზედაც არ მინახავს. სხვათა შორის მე მსგავსებენ სახით. რა ხდება რა ქასავეც. ხოლა ერთხელ ნათესაურ კრებასავით მოაწყვეთ რაღაც. მანამდე ის მინდა გითხრათ რომ მე და ჩემი ძმა გრიშა ძალიან ვეხმარებით ჩვენს და სამ ბავშვების აღზრდაში და ვასიკო ისევე რა, იმიტომ რომ სულ ციგნებშია ჩაფლული და ხო, ნათესაურ კრებასავით მომაწყვეთ რაღაც. ესე იგი რა უშველოთ ამ ბავშვს, ამ მესამეს? ხო, და სიძემ ჩვენმა კარგი ხვითოა ისე ჩვენი არ იყოს წამოაყენა წინათადება. მოდი ჭადრაგზე შევიყვანოთ ბავშვი. ხო, იმიტომ რომ ჭადრაგი ჩემო ბატონო სპორტიცა, ხელოვნებაცა, ფილოსოფიაცა და მელიორაციაცაო. რო? ხო, წარმოიდგინე, მელიორაცია. მელიორაცია გერა. მოგლედ მევითავე ბოლოს ეს ამალა. ხელი ხელშეაგდებული დამყავდა კაცო ეს ბავშვი. პირველ ხანებში ძალიან წესიერად იქცეოდა კაცო ის. სხვათა შორის ნიჭიც არ მოაშვა. მაგრამ პირველ სამე შეჯიბრებაზე არ მომჭრა თავი ბატონო სიმა. როგორ თუ აფიცერი მომიგეოდა? ვიღაც სათვალიანს არ გაუშალა და არ გაარტყა ხელი კაცო. წარმოიდგინე აბა კაცო. იმ სათვალიანს მაშინვე გამარჯვება მიაკუთვნეს. კრივში როგორც უნდა იყოს კანონით ისე. რა იყო ეს? სხვათა შორის, აბა კიდევ გაგიმაძეს. სხვათა შორის, ჯერ მიიწვით ახლა. აგორს. ეს ჩაი დავენო. გადასავირა ვარ. ხო, სხვათა შორის, სპორტ პოეზიასთან შედარებით დიდი უპირატესობა. დიდი არ გიძა კაცო. ჰაი, უმრე. ფეხბურთი ავიღოთ თუნდაც ბატონო. ხო. ხო. ახლა ვინმემ რომელიმე ფეხბურთელის ილეთი რომ გაიმეორო,
გაგიჟდება ხალხი სიხარულით. ხო ხო. დიდი სავი ჩაახვია ეს ხმელი ფოტონიო. გესმის? ხო ხო. ნიშას პინტი გააკეთავს. აი, ვერასალე ო თუ მინმე ცნობილ ფეხბურთელს გავხარ, უხარია ხო, მაგრამ აბა თუ кай ბიჭი ხარ, დაწერე ერთი სადმე ლექსი. რა გითხრა ახლა? სადა ხარ ჩემო ელიკო? სულიკო? არა, სულიკო კი არ, თუ გინდა ელიკო იყოს. მაინც კაცო, სწვენას დაგიწფებს. საზოგადოება. ხალხი, ხალხია. და საერთო ჩვენ რა გითხვის მწოდნეებს, დიდი დანაშაული მიგვიძღვის. Эй, Синаше. Ристинаше? Эцертили, эцертили, Синаше. Эсэй, Гистинаше, как это играло. Рато, гэц. Рато, Грасимеда, будешь батону Симада. Ахла. დაწერენ ზოგიერთი მკვლევარები ხანდახან უშველებელ წიგს. უამრავი მსჯელობით მოსაზრებებიან სვითომ. არა და უვარგის სრულიად კაც. დაქაოდა ეკონომიას დიდ პატივს სცემთო. ესე იგი სამოკლებენ კაცო, ეცერტილი, ეცერტილი სწერენ. ესაა საქმე, ბატონო სიმა, ესაა საქმე. შედალოცილო ეს ეკონომია ასე თუ გიყვარს. ამ ესე იგი რასერჩი იყოს თავისთვის, რატომ შეხავ ამას ისარჯვებდა ეს კილონახევრიანი წიგნი საერთოდ არ დაგეწერა? ხო ვარცარი, ხო ვარცარი. კი, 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 კი. არა, დამნაშავეები ვართ. გურიში, დამნაშავეები ვართ. კაცობრიობა და ცოტათი მაინც რომ გამოვისყიდოთ ეს დანაშაული, ამიერიდან ასე უნდა დავწეროთ. სად მომიყვანა შალო? დამშვიდი ბატონო გრასიმე. კაი გამარჯობა შენ. კაი ვარ. გამარჯობათ. მთელი თეატრი აქოლია შენ. კი, გასაწმენდა მომიტანესა. ეულეთავზე. აბა, ახლა ამ პატივცემულის იდახშარალს ხო მოიყვან ჩვენ წესრიგში. ტრანაჭერია ვარ. ინგლისური ტრიკოა. ა? ტრიკოზე ლიარ გვაქვს. აბა რა გაქვს? დამშვიდით ბატონო. რა და შავზოლი, კრებზოლი, დაკრონზოლი, ბუკლეზოლი, ტრიკოზოლი არ გვაქვს. რას გავს? მოიცეთ, კაცო, ამდენი ზოლი ხონია და ეს მანამაინც ტრიკოზოლი არ. არ გვაქვს და რა? ქიმსმენდა ეს თუ? დამშვიდი ბატონო, ეს აბა რა? რა ძდებოდა ახლა იმ უწესო ადგილას და მე ურჩია თუ? მაგ არ გეხება თქვენ? მოვისმინე განსხვავება. ორ საათში თუ მოვიწესრიგებ ამ დღეს გაჩუქებ. მან თუ მას გაჩუ. სიტყვა სიტყვა ისო. კი. ამ შეხოთაში გამოსაცვლელი გა? მაქს. შედი ამ ეგერი კიდე გამეიჩვალე.
მაშინ ხვალ არა და ზეგ ნაშვა დღევისთვის ვეცდები ძალიან. თუ ორ საათში მეთქი ადამიანო. ორ საათში პატივსაცემულო შეუძლებელია ყოვლა. რატო? სიმართლე გითხრა. თქვი. რა და მაგას არავითარი ზოლი და ბოლი არ უნდა. კი. ჯერ უნდა გეიწმინდო შეძლების დაგვარად. მერე უნდა ნოოში გეირეცხოს. გაშრეს. გაუთოვდეს ბოლოს. ხოდა ხვალ 11-ის ნახერამდე არ შეიძლება არაფერი. იო, ნოოში. საღამოს უნდა მომიტანონ ზესტაფონიდან. ქალაქი ასეთი. ზესტაფონო. ზესტაფონო ქშორდები. კარგით, კაცერთი, კარგით. კაცმე დავასმე. კოუდე კატკაც თავს გავსებ ახალ სულ შეგნატროდეს. ხრუ მუნჯი და ბრბა. ი ამას გავ. კარგით რა შალვა კაც, კარგით რა კაც. ხომ იცი სადაც მუშაობდა? გოდის სიხრიგაც. ამხსნა ახლა მე ახალგაზრდა კაცი ხარ. აა, დედოფალო ზეინაბ. ჰერცი ღალატის სრიდრიალე მე კაცო 4 წელს თეატრში მუშაობდი. თეატრში მუშაობდი შენ? არა წობა კაცო. ხვალ 11-ის ნახევარს ხომ არ გადაცილებს? შენ ხომ არ დაგავიწყდები? რა? ე? ე კაცო, სიტყვა სიტყვა. ხომ გიწარ? აბა, კარგად გაძლევ. კარგად იყავი, კარგად. კარგად იყავი ბატონო. აი, თქვენ ნამდვილი ქართველები იყოთ. მეტი არა ჩემი მტერი. ბატონო სიმა, რა იყო კაცო, რა ვნახეთ ეს კაცო? რა სურათი ვნახეთ, ა? კაცო, მაინც რასულელური ფილმი იყო ეს, აი კაცო. კარგი შალვა ერთით ვიღავდე. როგორ კაცო, პატიოსნებაზე იყო, კეთილშობილებაზე, სიწმინდეზე. კაცო ერთი კაცო. სიწმინდე გერა ის ტყილი იყო თავიდან მელონია. რა არ დაიჯერე მაინც? რა და ჯერ ერთი ის ქმარი ტყილად არ ეჭვიანობდა, არა? როგორ თუ არა, ხომ გამოირკვა ბოლოს იქ ყველაფერი. რა ყველაფერი გასა? რა და ქალის უბიწოება. კაი, გაჩერდი ერთ თუ გაცხარ. როგორ თუ გაჩერდი გასა? როგორ და ბატონო სიმა? ნამდვილად მოხდა იმაჩი რაღაც. რა რაღაც, რა? იცი შენ ძალიან კარგად. არაფერი არ მომხდარა. ხომ გამოირკვა ბოლოს? კაცო, მე ყოველთვის ხვდები წყვილის დანახვაზე მომხდარია იმათ შორის რაიმე თუ რა, კაცო, ხვდები და რა. რიცი? ეთყობათი კოჩებს ეთყობათ. კაცო, შენ უკეთიც ახლა სცენარისტებზე? გნაცალე, მე 4 თვეს გამნათებლად მუშაობდი. აბა, მაგ ფილმზე? თეატრში. კარგი ერთი კაცი. არა ხარ მართალი შავა არა. ხომ გაირკვა ბოლოს ზუსტად? კაცო, გითხარი ეკრანზე კი. აბა სხვა რა გინდა კაცო? კაცო, სცენარით გინდას არაფერი მომხდარიყოს, მაინც მოხდებოდა იქ. სად იქ შავა კაცო? ბატონო სიმა, ნუ გამაგრიშე ცხოვრებაში კაცო, ცხოვრებაში. რა იცი შავა შენ? რაზე შეატყვე მაინც? კაცო, შევატყვე რა ვქნა ხო ეთყობა კოჭებში. ბატონო სიმა, გავიშვათ. მაბადია, მაბადია. кай შენ ძირიმე ხო? ხო დავთქვით მე და თქვენ, რომ ფეხით მოგვევლა ეს თეატრის რაიონი ხო? არავითარ შემთხვევაში გეცე. ჰა? ვიძახით აქ რაღაც სისულელებს და ვერა. არა, кай, ახლა კაცო. სისულელებს რომ ვიძახთ, კამაჩი არ სამყვებოდი.
ალბათ შენს გენიშნა რაღაც. კი. არა, აი მაგალითად, ახლა მე რო ვთქვა ასეთი რამ, რომ დუშეთის ფლოტი უძლიერესია მსოფლიოში მეთქი. შემეკამათებით ძმახარ, შემეკამათებიო. გამაცა, დუშეთის არა ეს ფასანაურის ახლა სულელი გონია რაღაცაგაც. ბატონო, გერასიმე წავიდეთ რა. არა ბატონო, არა, ის სულ სიმხრალის ბრალი იყო. სიმთრალის? ესე იგი სიმთრალემ შეგაცდინა? დიახ. ხო, მას ცუდია. ცუდი სიმთრალი არა? ძალიან ცუდი. ვერ ხედავ რა დღეში აღმოჩნდი კაცო. სად უნდა ყოფილიყავი და აბა? ცუდია ესე იგი. ცუდ სიმთრალეზე ცუდი არაფერია ქვეყნად. ერთი რამა უფრო ცუდი. ბატონო სიმა. რა მაინც შალვა? რა რა სუდი სიფხიზლე გლახა სიმთვრალეს კიდევ ეშველება რაღაც სუდი სიფხიზლე თქვი შენ დავად შენ ჩემთან Zavadí, zavadí. ბატონო სიმა მაქსიმალისტი ყოფილხართ თქვენ ჭეშმარიტი ქართველის ერთი თვისება ნამდვილად ქონიათ ხომ არ აკლია რა კი ა რა მაინც ერთი შენსარი კარტოფილი ან ლობიო მოატანი ამეებს ჯობს არა ვინც ხორცს არ გიახლება იმისთვის კი და მე მე მაგ შამპანურს კერა და ღვინოს დავლე რატომ შალვა არა გამათავამებს ეს შამპანიური თანაც მივეჩვევი და მე ვიღადამალევინა კარგი მოდი განს რა ღვინო გაქვთ ციცკაც ენა დარე ბატონო ა ციცკა მომიტანე შენი ცირი ციცკა რა ის ცირა შალვა ბრძანეთ ბატონო მოდი მოდი გავუმარჯოს. კი ბატონო, ყველა ფერ კარგს. რაც ქვეყანაზე დარის. გავუმარჯოს. კი მაგრამ ბატონო სიმა, ასეთ სადღეგრძელოს და ამოდენა სადღეგრძელოს ერთი ჭიქით სამკაც ორი იყოს. აი ეს მესმისიცაცხლეთ. იცაცხლეთ. ერთი განაცხადები მოგონე. დაგვილოცეთ. მადლობთ. გაგიმარჯოთ ბატონებო. იცოცხლეთ. იბედნიერეთ. ცოცხლეთ. დიდი ბატონო ბატონო. ასე მტერი დაგიცალა. შემო იმანო ტიტიკო ბატონო ჩემო ტიტიკო დიახ თქვენ ხომ არ გავიცნათ ის რაც გწოვე ამ თუჩი აბა
მიყვარდეს დღეს თუ არ შემიყვარე იცოდე ხვალინანე na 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 Jak chcebi, da tu flaga ma zwale, spłacam ga frindebi. Na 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 Daravis saheli, angus kargavakaro, minda pola mikvardes, minda pola sukvarde, kestuarshe mikvare, itode halinane. Na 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 Sima batano. Hinkali tu giparshen. Gora ragaz. Ogond gachnia gagetsebuls. Analitsi aris gas me piradat hinkalma ert aghmochenamde mimeqona. Aghmochenamde? Ragaz. Newtonis kanonia? Ara ara. Shala. Kutis kanonies, gedas. Ara, akhla viagixnia getkhar shen da gervarbe. Nidi. Хинкали грасиме рац упро кшия санатрелия упро куда шехал сахинглеше рандениме джели дгахар ихши маграма джер джер срэпс гамуга нерцқи гезалеба да шенатримат муахцэс болос рогорц икнеба шени риги да могацдис маграм рас могацдис мехинкле иги ух цхэлс аорткнебулс жадос нур лангарс сул цимцим могакс да мргвал магидас цараше муартам тхэхзе дамдгарни мере тканши ყველაზე უფრო დადებითი პიროვნება მეზობლებიდან შავწიწაკას ინათხოვებს და მოაყრის მაგრამ რას მოაყრის ხომ წბავეს მადიანს ველს მთლადად თოვდები გაგიხარ რატკინა ცხელია კაც ცხელია ცხელია მერე შეკაცო აი ღებრთ ხილად შეუბერე სული კარგად და კვირვები დგესმის შიგ ცენტრში რომ მოარტყა უბერე უბერე და მერე ფრთხილად მოკბიჩე პატარასეთ ახლა იქ ჩაბერე ოხში ვარ ოხ ზეც ხირპირზე გელამუნება და შეიცოვე მერეს გულბოხ დამტუტკავიცვენი რაცნარია და მერე რო აგრილდება პატარაზე ეხე ეხლავე და იფიქრე გუნებაში ნეტარები და ის გონკეთე და მერე მორიგი ჭიპის მაშინ ურნა შესაგდება დახრა რომ გაგიჭირდება ე მაშინ მოიხნე შებდა გაიფიქრე გუნებაში იქნება მეხო არა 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 აგერ იქითას დასტი აგერ გვერდითა გვერდით მოგიდე ხელი კაცო მოგიდე ნუკცხარია მოგიდე ხელი ა რა ცხარია და პოლე მერე კაპ კაპალუდი ხელს ვერ ჩაგირეც სკოხტალამაზა თუ რა ახლა ახლა აქეთა შეხედე შეხედე როგორ გიყურებს როგორ გეხეწება ნუ ერთი ვარ კაფიცებ ყველაფერზე მოკიდე ხელი მოკიდე ხელი კარგი ხარშავო კარგი ბატონო სიმა სუნთქვა გიჭირს არა რა ხანა სირბილით ხომ არ დაღირდა აი
იმ კანონს ბოლოს მაინც აღმოაჩენ, ბატონო სიმა. რას? რომ დანაყრდები კი არა უკაცრავად პასუხია, ვცლად რომ გაძღები. რომ დაუძლურდები, მოფომფლოვდები, თვალზე რული ჩამოგაწვება. გულებაში ბუნდონად იგრძნობ რომ ისევ ის ბითური ხარ, რაც მანამდე იყავი. ხინკლის ჭამამდე. კუჭის კანონი ეს? კარგი რა შალერტი. კარგი რა გასაშალერტი. აჰ, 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 არა, პატონოსიმა. უიმე, პატონოსიმა, ერთი თხოვნა მაქვს თქვენ თანა, ნუ გამაწბილებთ გაფიცებ ყველაფერს. მითხარა, არა, ვითამ ერთი აზრი მომივიდა ახლა და თუ კი ვიკადრებთ. რატომ არ გიკადრებს გასო? თუ ნორმის ფარგლებს არ სილდება რა. ადამიანები არა ვარ გასო, შენცა და ზეგებია ხო თუ ნორმის ფარგლებს არ სილდება. ახლა ბატონო სიმა, რა აიცი? ხამე მაინც აქა გვაქვს გასათები და სასტუმროში ოთახის ზევნას გასო. აგერ ერთი საათი სავალია სულ ავტობუსით. ბიცოლა ცხოვრობს ერთი მკვიდრი ჩემი. სულ მეხვეწება წერილობიდე ბიჭო, ამოდი შალო ამხარეგებით ერთი გაგვახარე რა იქნება. არა, გითხრა მშობლიურ კბილა დაგვიხდება ქართულად. ხოიც ახლა ბევრი თქვი ვერაფრით გაგაკვირვებთ, მაგრამ მისმინე სიმინდით გაზრდილ ქათამს დაგიკლავთ. ბატონო სიმა, ჭყინტი ხელი და პრასი იქნება ქოთმის ლობიო კეცის შადი. ნამდვილი ღვინო ქვევრიდან მცირე ზვირთებად ამოვაკლიკებული. წავიდეთ რა, წავიდეთ რა. არ მინდა ბატონო, არ არის არ შემთხვევაში კაცო. რატომ ბატონო? როგორ რატომ? როგორ და დაიწყება მე რა იქ დედმამის შვილების სადღეგრძელა და გასაგებია ეს. რა უჭირს მე რა? არა, არა. ა? წავიდეთ რა კაცო. არა კაცო, არა. არა, დაგდეთ პატივი რა იქ. არა კაცო. მორჩა. კარგი, მაშინ, მაშინ ერთი თხოვნა მაქვს. მოდი აქ შევსვათ ამ დედმამის შვილების სადღეგრძელს. მე მაგ სადღეგრძელს დავნევე არა. მოიცა, მოიცა. კამიშ, არა, დაჯექი რა გითხრათ. არა, არ მინდა. დაჯექი. მე შევსვამ ბატონო და თქვენ მისმინეთ მარტო. კი ბატონო. ჰა? დალია კაც. მე, აი. ის. არა, ეს ხას მაინც, ეს ხას დავისდეს ისე. ბატონო სიმა. ჩვენ სამნიც მანი ვართ. კაჟერაძენი. ეხო ვიცი გას. ხა, და ერთი დაც გაგვაჩნია. ერთი და. ბიძაშვილი ხავს კიდევ ერთი მიხეილი, დედას მხრიდან და დედაჩემი კი სანაძის ქალია, მაგრამ დედმამიშვილებში არ გამოგვერჩევა ახლა ის. ხო, ბიძაშვილი ჩვენ. ახლა ამ ეს სამი ძმანი კეშერაძენი და ბიძაშვილი ჩვენი ეს მიხეილი სულ სხვადასხვა გზით წავედით ცხოვრებაში, ხო ვიცი, ხდება ასე კაცო. აი მაგალითად ეს მიხეილ სანაძე დირიჟორად წავიდა, ესე იგი მუსიკის გზით, მუსიკას გახვა. გრიშა ჩემი ღვიძლი ძმა წავიდა ჩემო ბატონო ადამიანთა შორის უკეთესი და კეთილი ურთიერთობის დამყარების გზით. მეორე ღვიძლი ძმა ჩემი ვასიკო წავიდა ლიტერატურის სიყვარულის გზით. ხო ვიცი, ახლა ის ის კაცია, რომელსაც ლიტერატურა ძლიერ უყვარს. ხო. თქვენ. მე თქვენ საიდღა წახვედით, შალვა? მე ბატონო სიმა ყველაზე რთულ გზას დავატექი. მე წავედი სოფელ ხეტიალის გზით. რატომ? შალიკო? ერთი რამის სიყვარულით დაფარვა რომ ჭირდება. რა არის ასეთი ეს? რა არის და? რა არის და? მე რა გეტყვი სხვა დროს რა ის? როდის გასო ლიეპაში წამოვყვებით? ლიეპაში რა გერ ბიცოლა ჩემთან ვერ წასულა. სამადაო ჩანჩალო მოხველში. არა, არა, არა. ბატონო სიმა, მას ეგ არის. თამადაო ჩანჩალო გვასი ღვინოჩი კაცკარაო გან. მოხველში მას ვიღრა. ბატონო სიმა, ბატონო სიმა. მაშ
გაუმარჯოს ამ ძმებს, კეჟერაძეებს და მიხეილს ჩემსას. თქვენ რომ არ აქ ხალხს ვიცი მე. საერთოდ არ იცი კაცო. არა, იქ არ მითხარით კიბეებზე კაცო. რომელ კიბეებზე? თბილისის ვაგზლის კაცო. დედმა მის შვილებს გაუმარჯოს. გაუმარჯოს, იცოცხლე. არა, მოიცა, მიხეილის მიდღეგრძელი, იგივ დედმა მის შვილია, ჩვენი გაფიცებ ყველაფერს. გაუმარჯოს. ლიტერატურის წერალს. არა, არა, კაცო. დირიჟორია ეს. ის ლიტერატურის ვასილია. გაუმარჯოს. ყველა დირიჟორს. თავისი ჯოხით. იცოცხლე. ბატონო სიმა, მაშ მივდივართ არა? მივდივართ. მივდივართ, მაგრამ ჩემო იმანო, შალიკო, შალვა გასა. შალვა? ჩემო შალიკო. ხო, ხო. ესერი ბიცოლა. რომ არ დაგიხდეს შალვა, მაშ? აი, მაგერ მაგასაღები. ა? აი, ვასწავედი ხარა. არა, დიდს მაგე. გიტრა გიტრა რაინა ზემო იმერეც ხო ნამდვილი იმერეც საქართველოს მნახავთ ძალიან სკა წავიდეთ ლუკმა გავარდეს ჩავში ჩავარდეს რა ხნა მიყვარს ეს ხალხური პოეზია სიდიგრიტი მოხველში არა, ვასია რა კაცო. ჩიტი გურიტი მოფრინავ და კაცო. მოფრინავ და მოხალშია. მეშოშია მეგონა. წავიდეთ ბატონო სიმა. წავიდეთ. როგორ ბზანეთ ლუკმა გავარდესო? ლუკმა გავარდეს ჟამში ჩავარდეს. ჩიტი გურიტი. ჩიტი გურიტი. ჩიტი თუნია ხედა რა შეიძლება ამ ხალხს რა მეგობრებო ტუში დავლეთის გეტო ფახლა უკანას თქვა გაგიმარჯო წირი მეც ესეც ასე. აჰ, ეს რა ზერახაშე. მაინც შემაცდინე ხო? რატო გასა? დედმა მიშულების ადრე გზელა და მოიყანე ხესი.
Shorts are good. Shorts. Twar gets in a buffalo. But on a steamer. Steamer, let's get the next. Steamer, let's get. Steamer, let's da. Me am sopelshi. Aravitari bisolaram. Როგორ თოთოთ? Ну, ხალხნა არ ამყავს და თავს ზემო გზალ არა. Ანაი რა გაცი. ბიცოლა ხომ? როგორ თო არ ყავს კაცო? დადი შეიძლება. რაშია საქმე ყველაზე ბოლოს კაცო. რას მეპატიჟებოდი ახლა? მე შენ გაჩვენებს ეს. Sada ak telefoni. Agera chalash mesame khaze gidie. Moitsa moitsa. Is gasagebi roba chvene? A. A bisolak. Ne shen imano shalva. A shalva shalva kavshenak bisolak. Simabaton is gasagebi chemi khvizdizmis vasikos fotoateli isa. Tbilisi gamgamobit khandakhan igizinavs kholme. Караулевит ისე უხალფასო ყოფდა. ვინ ვასიკო რაღაც? რა ფოტოატელიე? აღარ გახსოვს დედმამიშვილების ადგილზე რა დალი. ამიხსენია აქ რატომ წამომიყვა. არ გეწყინება გითხრა? თქვი ბატონო, თქვი. გერასიმე. კარგი ადამიანი ხარ შეიძლება შენ? მაგრამ უნდა გაგა ადამიანურო. თამა ადამიანურო? დია. ჟამჭირს კაცო ასეთი. რა ჭირს და არის ეს? შენ საქციელში. საერთო აგზავს იქაც ყველგან სამშობლო დავიწყებული კაცი იყოს მე. ვერ გაიგე რა დავიწყებული? გაიგე ზან კოფტაცია. თანანებოთა. რაზე შემატყა მაინც? შეგეთყო კოჭებში. მე ისე ქეთმაღლურად ამაყად გაუშვის მძღოლი უკან. როგორ მაინც ერთ საინტერესოა? როგორ და ეს სუფთად გაპარსული ნიკაპი მკვეთრად რომ აიქნია მცირე და ეს. და ახლა შენ მე უნდა გამაადამიანურო არა? დიახ, დიახ, უნდა გაგაადამიანო. საინტერესოა როგორ? როგორ და აკ ზემო იმერეთში ხომ ამოგიყვანე, მიპასუხე მეტყარი. კი, კი, როგორ არა. ხომ გაგაბანინე ტანი ამ საქართველოს წრით. კარგით რა, შალვა, კარგით გეყოფათ ერთი. საქართველოს წყალში არ ვარ სულ? სად? დაკარგულო, სად? სააბაზანოში, სად? აი, არა, ის სხვა. რატომ აიც? კაცო სხვა და იძახი ახლა რატომ? ჯო. ახლა რაღაც მივიდა. ახლა სიმა ბატონო. ერთი ხამე უნდა გაგათევიო აი აქ. ზემო იმერე სისკოს ამერე წადის სადაც გინოდეს. გამაგებინე რატო? რატო? გასაადამიანურებლად ტკბილო, გასაადამიანურებლად. შეხედე. გერასიმე შეხედე როგორ ხამდება კაცო, იხილე საოცრება იქ. იცოცხლე კაია, კარგი ეს, ლიეპა და კარცვიე, მაგრამ სამშობლოც უნდა გიყვარდეს და რომ გიყვარდეს, უნდა იცნობდე გერასი. ახლა ეგერ გახედე იქით, რა ხაზებია, რა სირბილე, კაც. ანდა იქით ჩრდილებს შეხედე ახლა კაც. რა სიმწვანია, რა საოცარი. ოი. გერასიმე, მომისმინე. აკ დედამიწა არა ავა. რა კონდა აქ რომ წამომიყვან? რა უფლებას მასწავლებლობას უნდა ის? მასწავლებელი ხარ შენ ჩემი შალვა? დიახ, დიახ. და მე შეგირდი? არა. აბა რა ვარ შალიკო რა? Gerasime.
ასწინოს და ვიტური ხარშა. კარგით რაც ვიყვარდი ერთი, კარგით. იჯო, რა შეჩერები ხარ ამ მიწას? იყურე ირგვლივ დარწადე. Рас могицენია, რომ მოგიწენია, გერასმინა? Раса, რომ მოგიწენია, შეკაიკაც. ეგარაფერი. ნამდვილად ვიცი 2-3 საუკუნის შემდეგ. შესაძლოა მართლაც და სულ ერთი იყოს მიამ სოფელში ბიცოლა მყავდა თუ არ მყავდა. აბა გერასიმე გამომეტყველებაზე გეტყობა. ახლაც კი დნელში რაღაც წარმატებისთვის რომ მიგიღწევია შენი გაგებ. მაგრამ მორდენლები ავიღოთ თუნდაც. გერასიმე თავს რომ დაადებს და რომ გაიქცევა გრძელმატინზე შიდა სიკაც და საბოლოს წორის ბოლოს პირველი რომ მიიჭრება ვინმე აღფრთოვანებულები ვარ ჩვენ შემყური ადამიანები ახ კაცო 700 კაცი მაინც და მაინც როგორ გამარჯვო. მაგრამ სხვანაირად თუ მიუდგებით საკითხს თქვათ გავიფიქროთ ვინმე ერთი რომელიღაც პირველი მაინც უნდა ყოფილიყო აუცილებლად და ყოველ მიზეზ გარეშე იმ ზღვა ხალხში машину про убрало смогученеба из гамарки а расе гресе ахам сире сазоми ту миудгебит адамიანისათვის адგილის მინიჭება არა აძნელი ყოველი ადამიანი თავისზე უარეს შობს ხოლო უკეთესთან შედარებით უარესია წყალი არ გაუამას მაგრამ დიდი საზომი ту მიუდგებით ძალიან ძნელი ამის გაჟა გერას ძალიან რადგან ადამიანები მეტად სხვადასხვანაირები არიან თითეული ადამიანიც კი მრავალფეროვანია მაგრამ დაახლოებით მაინც ერთნი ვართ ყველა რადგან ადამიანი არა მარტო ადამიანი მარტოა მარტო მარტო კონდა დაიბად. მარტო კონდა დაადგე ცხოვრების გზას. სია. კიოცავენ. და ზურგს უკან გვანძღავენ. ისი გიცინია. ანუ შურთ. მარტო კონდა მოგდე ბოლოს. ამასია. და 39 და 6 რომ გაქვს ლოგინზე მისავათებულს მარტო ხარ აბარა ხარ ბეთ მოდი გერასიმე ამ ექიმებს მომვლელებს და სხვა წვილმანებს თავი დავანებოთ შენ ეს მითხარი რა იცი რომ მარტო ხარ შენ რაცა და უნდა ამას ასე არის ეს არა არა მხოლოდ შენ ფიქრობ ასე და გეჩვენება რომ მართალი ხარ მხოლოდ მე კი არა ყველა ჭკუათ მყოფელი ასე ფიქრობს სხვადასხვა ქვეყნის ფილოსოფოსებსაც გამოუთქვამთ ასეთი აზრი. რა, რომ ადამიანი მარტოა? დიახ. და ბეორნე ხართ ასეთი აზრის? დიახ, დიახ. აი თუნდაც ამიტომ არა ხარ მარტო. და კი ბეორნე ხარ ასეთი აზრის. კარგიც რა შალვა, კარგიც. დიახ. რა არგეძინება გერასიმე? რატომ არგეძინება? რატომ აძინა? რამინდო და აქ გერასიმე აგერ რუკზაკს გათხოვე პეჭით მიეყრდე. არ მინდა. რატომ წამომიყვა? აა
ერთი რამის სიყვარულით. რის სიყვარულით, კაცო? დაფარვა რომ სჭირდება. რატომ სჭირდება? უხერხულია გამჟღავნება. იმდენად ნაღდია. გულში სათუდად უნდა ატარო. რა ასეთ? საქართველო. ჩემო. საქართველო. დამე თუ დღემდე ბედს ვეჭიდები. შანს ჩემი ზეცის კურთხევა მიცავს. მოედი შენთან რომ მოწიწები. ისევ მეთხვიოში ის წმინდა. Წამოდი. წამოდი გო. სადღაც წამოვიდე კაცო. წამოდი აგერ, მივიდეთ იქ. მე იმ სახლთან და შევძახოთ ერთ რომ ახიარათ. ჩვენებურად შევძახოთ. რა უნდა შევძახოთ კაცო? რა უნდა შევძახოთ კაცო? რა უნდა შევძახოთ და მაწმინდელო თქვა შევძახოთ კაცო. ადი ადი ადი. შალვა. ჰა. ყარს შენ აქ ვიცოლა ხო? შალვა, ყარს ვიცოლა, შალვა. კარგი ვიცოლა. კარგი, გაიგეთ ადგილზე ყველა ხალხს. მოგედი ამ შემოდას ხალხი, წამოდი. წამოდი. შალვა. ყარს Маинджело. Маинджело. Пицола. Шо, шо. Маинджело. Робели хар. Ерти цути гнахет ту შეიძლება. Кетцо, ойкет. Хом шидова, чо мазано? Шидова ყოველთა. А кай გამარჯობა თქვენი. გამარჯობა. Гомсан, чо мазано? Дичашения. გამარჯობა ჩომატანო. გამარჯობა. გამარჯობა ჩომატანო. აგერ მე და ჩემ მეგობარ ჩომატანო გზავნებდნენ ბნელში და ერთი ღამით თუ შეგვიკედლებთ ახლა ასე უცხო. თქვენ აგაშენათ ღმერთმა. თუ შეგვიკედლებთო, ლასაკადრისია ჩომატანო. მომზადით ახეთ ბატონო. ძაღლი ბატონო. ძაღლი პატიოსან კაც არ შეკვეს ჩომატანო. მომზადით ახეთ ბატონო. ახეთ მომწანდით ჩემო ბატონო. აკამ შვიდობა. მერტმა შვიდობა ნუ მოგიშალოთ. ახეთ დამწანდით და ახლავე იქნება ყველაფერი. ქალიშვილი გამეთხოვდა ნავარძეთში. ნავარძეთში. სოლიც მასთან არის და ახლა მარტო ხელა კაცის პიროვაზე. რასაც კი შევძლებ, ნუ დამძრახავთ ჩემო ბატონო. თქვენი წილი მე ვამდნობ შეწუხდებით. თქვენ ერთი ეს მიბრძანეთ როგორი ამინდები იყო ახეთ. თქვენი სახელი ვაჩუქებ. აგერ ჩემ მეგობარს გერასიმე ქვია. გერასიმე. სასიამოვნო ჩემო ბატონო. მე შალვას მიხმობენ. დიდად სასიამოვნო. მე სევერიანი მქვია ჩემო ბატონო. რა კარგი სახელი ამ შეიძლება სევერიანესაც უმეძახი არ შეგადაში. კი, ხდება, ხდება, მართლა. ამინდებს საქეთ არაუშავდა ჩემო ბატონო. მაგრამ დიდი ბოდიში კითხვისათვის და სად ბრძანებულ ხართ ახლა? აგერ რაციდან გადმოვედით? ამ ჩემ მეგობარმა აიჩევა და ჯوام ხამებნერში. აბა თქვენ გქონიათ ბატონო ვეფხვის გული. ვეფხვი გიერა ის. დავზანდით ჩო ბატონო. მადლობთ შენი ჯიგი. არ მოიწყინო. არა, ხოდა ახლა იქნება ყველაფერი. მეზობლის ქალს დავიხმარ და ყველაფერი ზად იქნება ჩო. როგორ გაწუხებ, კაცო, როგორ. დასაკადრისია ჩო ბატონო. ბოდიში ჩო ბატონო, ბოდიში. გერასიმე, მითხარი ახლა.
ასე დროს შენთან რომ მოსულიყო ვინმე კაბინეტში მიიღებდი? მიიღებდი? ასე დროს კაბინეტში მე რა მინდა? ამაშია საქმე. საერთოდ უნდა მოგახსენო, სიმა ბატონო, რომ ჩვენ ქართველებს ექვსი რამა გვაქვს კარგი. ხალხური პოეზია, ხალხური სიმღერები, შენი თავი რა ზეჭდები კაცო? გამაგი ჯერზე ახლა ამას რა ეგონა იცი? იო დათერი მონი ამათანო. არა მაგერები მაგ შენი ბრალია კაცო. შუა ღამისას გაგაგვიძეთ ეს ნაშრომნაჯები კაცო და რა იქნება? მე კარაფერი შალვა ბატონო გეხედე ამას წინა და მესმის კრიახი მარა რამესმის. ახლა ეს დრო თუ იქნება და სწორედ ამდეგი ხელად მელა იქნება ახლა ეს მელა ძალიან ბევრია ჩვენში. ძალი ხელით ჯოხი მოიმარჯვე, ძალი ხელით ფანარი პოლონურია, პოლონურია შევეთი ფთხილად საქათმეში დავანათე ხათერე დასხედა. მაჩვი არა მაჩვი ტყულია მაგ ერთი ქათმისთვის უკვე მოეთრო ყელის გამოჭმა და გაქცევა უნდოდა. მელა იქნებოდა ეს მაჩვი? გაჩერდი კაცო ჭამე მაგ შენ ჭამე რასაც ჭამე. არა მე რატომ გითხარი ახლა ეს მაჩვი და ქათმის ჭამელი მე არ გამიგია ჯერ? მე ეს არ მიყვის პატივცებულო, ვითომ მელა არ გვეყოფოდა. გადაგوارებასა ეს ბუნება თუ რაშია საქმე ვერ გამიგია სწორე? არა ეს მართლაც რომ ვერ მოგხსნია თქვენ კარგი საქმე. აბა მოდით ჩვენს შობლებს გავუმარჯოს. თქვენი წირიმე, თქვენი ცოცხლები, ვისაც ცოცხლები ყავთ ჯამრთელად გიყოფოთ. ვისაც არა და არა. აა, შობლებს გავუმარჯოს. ეს კარგია. ისა აბა ერთი მე ხა ატარეს აუძინე ფისე. და ავტობუსი გასვლამდე გია 2 საათი. მაინც არ სვამდა. თუ ზმახარ. ეს გამაგვიძეთ 7 სანხევარს. გერასიმე, გერასიმე არა ახლა მაგ ზრდილობა. ზებრკი კადრება კაცო მაგას ახლა ეს კაციც მშვენივრად გამოიძინებდა ასე უდრო უდროს ვარ მოუდგომოდით აქ. რა საქციელი ეს დაჭეკია კაცო დაჭეკი. მოდით. ჩვენს ადაც წესებს გაუმარჯოს. ასე ასე. ძველი დროიდან მოყოლებული და ჩვენი კუთხის ისტორიასაც გაუმარჯოს. კი ბატონო. ლავარი, კეთის შალვა ბატონო. დიახ. აგერა ქემოთ დინარის პირას. ხვიმია ერთი ხერგულას ეძახით. ველური ადამიანინა ცხოვრება ადრე და გეოლოგები ჩამოვიდნენ გათხრები ჰქონდა.
გეოლოგები არა, არქეოლოგები ყოფილან. ხო, კაი, ახლა ხო, არქეოლოგები თუ გეოლოგები არა, მაგას. სწორი ბრძანება, ბატონო, ერთი სიტყვით თხრიდნენ იმ გამოქვაბულში და ხნიერი ქალი ყავდათ ერთი უფროსად და იმ ქალმა გაგვაოცა სწორედ. ხო, თელი სოფელი. ჯო ადამიანს რასე ყვარებოდა თავისი საქმე არ გამიგია. ყოველ ნაპონ კაშს დასციცინებდა. დილიდან საღამომდე ფეხს ეიდგა რამშრომელი და ცვირფასი ადამიანი თანას. ერთი ჩველი თანასოფლელი ქალი ესტუმრა თბილისში. მშვენიერი კაათ ყოფილა მოწყობილი. ცვირფასი ოჯახი, ჩემო ბატონო, საკუთარი მანქანა, მაგრამ ვის ახსოვს ეს? სულ ჩვენს სოფელში მოუწევდა გული და ამ აღმართ დაღმართში ერთშია სიარული და ხერგულას ტყეში ტრიალი. ამაშიას როგორც კი ცოტა დროს მოიხელთებდა შალვა ბატონო და გვიხსნიდა ჩვენს ისტორიას და თუ მანამდე ახლა ჩუმჩუმად გვეცინებოდა ამ ხნის კალმასე კაშის მოსაბოჭად როგორ მოიცალა, მერე თანდათან შეგვაყვარა ჩვენ თავისი საქმე და მერე მიხვდით ჩვენი საქმეც კი ყოფილა ეს რა შობელი კუთხის ისტორია და სიყვარული. ოქროს და ვერცხლს რომ პოულობდნენ სხვა გეოლოგები, მათი აღტაცებას არცაა გასაკვირი ბატონო. ეს ადამიანი პატრიცებულიო კაშს დაეძებდა. პირველ ყოფილი ადამიანის შესასწავლად. და სხვა ისეთი ძვირფასი ვითომ არაფერი აღმოუჩენიათ ჩვენ სოფელში, მაგრამ დაამტკიცა თავიდან რომ ცხოვრობდნენ აქ. და თავიდან რომ გული დაუდგია ადამიანს აკაურობაზე. მოდით ამ ძვირფას ისტორიასთან ერთად იმ ქალსაც გაუმარჯოს. ქალ ბატონ ნინოს. Ramadeni perebia Kakachosa siti temita Agamata ushvebia Kakachosa Atelina Atelita Anadau კატილინა შეძლებული ოჯახიდან იყო, მაგრამ დიდად გაფუჭებული. იმ დროინდელ ძველ რომში სახელი ჰქონდა გავარდნილი, როგორც ყველაფერზე ხელის მომწერ. დილასას ემოვა ჩემო ბატონო. ხოლმე გასიგე. დაიგეთა? გალსტუხი, გაიგე ახლა რა მაგის. ისა რა გითხრა გერესი, მომდი გავიდეთ გათენებას უყუროთ წამოდი. რა გათენებას? არავითარ შემთხვევაში. დინა, წუმოყოლილო, დინა, დარი გასიგე ახლა. კატილინა აღვილახსნილ ცხოვრებას ეწეოდა და თავის გარშემო შემოიკრიბა სწორედ ასეთივე აღვილახსნილი ამხანაგები, აი როგორიც ჩიტონი იყო. კაცო, წამოდი ვნახოთ გათენება, ვნახოთ. რა გიროთი, სულ მუსიკებს უსმენ და ახლა ციტონაციცო და ცალი ხელი ნაკრობიანინოს. ხოლო ვისმინეთ იმ დროინდელ ძველ რომში ძალიან ცუდ
აღვი რახსნილ ცხოვრებას ეწეოდნენ. ხანდახან მამაკაცი ქალის მაგირობას ნებაყოფლობით ასრულებდა. აი რა, რომში ხაჭაპურს გასია ცხოვრდა. ჩემს არ მოხილა. გერასიმე, გერასიმე, შერომი წოდი აქ. ზემო იმერეთში როგორ თენდება სხონდები კაც. მე ღმერთი არ მწავს. ახლა კატილინა მთელი სენატის ამოშლედას აპირებდა, მაგრამ არც ისე რომ იყო კაცო თოყლაფია. ვერცხლ კომპანიაში ძალიან რა დაწერა, ორივე ხელსაც ქედო უკრა. ამიტომ ამოგიყვანი აქ დახლა საქმეზე რომ იდგა უარყოფილები, გადასიმე უარყოფილები. ვინტუს კურიუს რომ არ წამოეყანტალებინა შეთქმულების ამბავი ქალთან, ასე რომ უარყოფისაც იქნებოდა ამ სენატის საქმე. არ მოდიხარ ება გადასიმე. ახლა, ახლა სამგებელი შენ ზარი. არა, არსადეს არ მოდივარ. ადრია ჯარ. კატილინა, რაგინა, რაგინა ბაქ, არასვა მაღარჭამ. წამო გავიდეთ ბუნებაში, კაცო, რა იქნება? არა, სივა იქ. კატილინა, გადაიცათ. სუფ. დიდი ბოდიში, დიდი ბოდიში თქვენთან. აბა, ახლა მე ერთი სათხე გრძელო მაქვს. და ბოლომდე უნდა დავცალოთ ყველა. კიჩვენს ბატონო, დალევთ თქვენს გერასიმე. მხოლოდ ერთს. ერთს, ერთად ერთს. ჯანი გავარდეს. დავლევ. აბა მაშ. ამით ჩვენ დედმამიშვილებს გავუმარჯოთ. შემოდან. რა მოგივიდა ახლა? გამო მოიცა, გერასიმე, სამეხა. გე, უი, შენ ტირმე მაბადი, დიდ ბოდიშს ხთი ახლა ამის მარტო გაშობ არ შეიძლება, ერთს მაბადი ბოდიშს. რა ვარს? გაწყეინე, ჰე. რა ზოგიერთი მაჩვიცი წევით ხე? Gerasime step. Astiye tavizevit. Sanam laparaks davamtavreb. ფეხი არ მოიცვალო, თორემ ცუდად იქნება შენი საქმე იცოდე. გერასიმე, ჩემი და შენი წინაპრები ამ მიწისთვის მუდამ იბრძოდნენ. და თუ არ რაიმე ღირებული ვინ სულელს მოეპრიანებოდა ერთთავად მოღერებული ხმლის ქვეშ ყოფნა, თუ მიხვდი რაიმეს, გერასიმე? რა სისხლის ღორას გადარჩენილან რამდენ ბრძოლაში შენ ყოფილ ისტორიკოს ჩამოგიტვალო შემოსევები. და იმ უშვალო წინაპართაგან ერთი მაინც რომ დაღუპულიყო, ერთი იმ უთვალავ აურაცხელ ხიფათში, ნამდვილად არ იქნებოდი ახლა აქ ამ მიწაზე ამჟამად მშვენიერი ფეხსაცმელებით რომ დგახ. გაიგე რა მე, გერასიმე? არა, სულაც არ გახსოვ შენი სინი. სულ რომ არაფერი ამ საოცარ კუთხეში თვალნათლივი სილამაზეც ვერ დაინახე, აქ ამ მიწაზე, რომელსაც ეგზემასავით არ მოზდებია ჯერაც ასფალტი, და გაბიჯებინე ფეხი უმადურო, ვერაფერს მიხვდი. ნამდვილი გლეხი გაგაცანი, ამ გლეხით გიდგას პირში სული, მაგრამ აი რა მაყად შეიფერე ყველაფერი, რითაც კანს გაწყვეტილი ნაშრომ ნაჯაფი შუაღამით გაღვიძებული გაგვიმასპინს. როგორ გონი ახლა ემართა იმას შენი რაიმე? და არც
ისიცი რომ სამშობლო მარტო მინდორველი და მთები არა სამშობლო ადამიანიცა ახლა სუფრასთანაც როგორ იქცეოდი შენ რომ სამშობლოს შეცნობა გდომოდა მჭაძე პრას შემოახვდი და ლობიოში ჩააწოდდი მაგრამ არა ნელასავი სხვის გაზრდილ ქათამს არ ხეინად მიადეგ არა არაფერი ამაში ცუდი არაფერი ამაში ცუდი მადლობა მაინც გეთქვა მაგრამ არა კუთვნილი ვით მიიღე თითქოს დაამადლე კიდეც შენი სტუმრობა თუ შენ მისი წინაპარიც დიდგორისა და კრწანისის ბრძოლებში იქ ჭრილობებში მარილებს იყრიდა კატილინაზე გვაც დიდი ფტყელ-ფტყელ ცნობებს შეგირც სხვა ნამუსი გერასიმე წვიმისას ქუჩაში მანქანიდან თუ გადმოგიხედავს შეამჩნევდი რომ ზოგიერთ გამვლელს შარულის ცალი ტოტი მთლად დაწინწკლული აქვს ტალახით მეორე კი სუფთა იმ დასვრილს სუფთა ტოტიანი ფეხის ტყორცნის ტალახს მე და შენც ასე ვარ გერასიმე მე თუ რაიმე ხინჯი მემჩნევა შენგანა ეს და თავად რომ გამოიყურები ასე კოხტად ასე ლამაზად ჩემი და იმ გლეხის წყალობა გერასიმე გერასიმე ბიჭო ჩვენ ადამიანები მრავალ ფეხ არსება ვართ სხვადასხვა წესით მოარული და არა ვართ როგორც ეს შენ გონია მარტო რადგანაც დიდი სიტყვა ერი გქვია და მე ვისაც მუდამ მახსოვს ეს შენ სამშობლო და ვიწყებული მხოლოდ პირადი კეთილდღეობით გატაცებულ აღტაცებული წამოგიყვანი აქ რომ ჩემთვის დროებით მაინც აგეწყო ფეხი ამ წმინდა წყალშიც გაგაბანინე ტანი გაყოყოჩებულს იქნებ ყინული შემოქსლო და მაგრამ ნუ რა სკასრა მაინც ვერ შეგაგნებინე ვერ გაგრძნობინე ვერა ის სითფო რითაც ვცხოვრობ და რითაც ვსუნთქავ შენ შენი აზრით მაინც ჩემზე ამაღლებული და გაპრანჭული დარჩი მაგრამ იცოდე გერასიმე უსამშობლოდ კაცი არა ხარ გერასიმე უკანასკნელ არჩევანს გთავაზობ ახლა მე შენ. აღარ გახედე ავტობუსი მოემართება. თუ გინდა მოაჯექი და წადი. მაგრამ თუ ისურვებ ერთი ორი დღე დავრჩეთ ამ სოფელში და იმ მასპინძელს ხანის გათოქნაში მოვეხმარ. მიწისუნი რომ გეცემა იქნება კიდევ გამოვიდეს შენგან რაიმე არა მე ძალას არ გატან როგორც გინდა ისეკე ასია ჯობებს სამშობლოსათვის რავქნა მიჭირს ამ სიტყვის წარმოთქმა მიჭირს იმ დენა ნაღმი და საფ მე უხერხულებ. კაცო, ეს ხომ ისეთი სიყვარულია. დაფარვა რომ ჭირდება.